Сигнагис Рандениме Кучас реабилитация чаутарда сиқарулис калакши ганахта Сараджишулис Барадхашулис Косталас Кучебиса да Централури Мойднис Иерсахе. Самушаобис Парглевши шейцола шенобеби саимнеби пасадеби сацхоробели сахлеби сахураоби да чишкреби. Аметабзе реабилитация гзелдеба Чаучавазис Кучазе ромелиц лис боломде дасрулдеба. Проекти ганахлебули регионебис Парглевши хорцелдеба. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული განახლებული რეგიონის ფარგლებში მიმდინარეობს სიღნახში ჭავჭავაძის ქუჩის სრული რეაბილიტაცია. აღსანიშნავია, რომ კახეთის რეგიონში რიგ მუნიციპალიტეტებში დამთავრდა განახლებული რეგიონის ფარგლებში პირველი ეტაპი, რომელიც მოიცავდა მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსების, ეზოების და სკვერების რეაბილიტაცია განახლებას. მიმდინარე პროექტით უფრო მიმზიდველი ხდება როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ასევე კახეთის რეგიონში ჩამოსული ვიზიტ Калак Сигнаги არის აქტიური ტურისტული ქალაქი და საკმაოდ მნიშვნელოვანი რაოდენობა ვიზიტორების სტუმრობს ყოველ წელს და წლის განმავლობაში ყველა სეზონზე. Ეს პროგრამა, განახლებული რეგიონების პროგრამა, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს კიდევ უფრო უკეთესად წარმოჩენას სიღნაღის, ასე ვთქვათ, არქიტექტურის, მისი შინაარსის, მისი ისტორიული მნიშვნელობის ვიზიტორებისთვისაც, როგორც გარე, ასევე ადგილობრივი ვიზიტორებისთვის და რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს ქალაქის ეკონომიკის განვითარებას, ბიზნეს სექტორს.